cocaini, heroini, subotexi. Odzdatam de daca ebuli sam kalakshi. Machoris rusetis, ucrainis da kazahetis mokalakebi. Es adamianebi aftinden, kotanashi narkotikebi shemotanas. Svadasva gzebit. Morgi mashtaburi spetsoperatsia narkorealizatorebis tsinaagmdek. Șantaji marțuleulit, ruseti șetahmebi dangavida. Acum se izleva ruseti didoceul și cosinoce istilob si randelime continente și mșilițar mucnas. Ucraina s-a dat turcati sportep șoriski gemebi mainz modrobe. Tu ruseti hochmanobs, imis gamorom, manarmii go igive sargebeli, ce îngavac zeleb, ce zalis mevasrom, bem sa curot cazobriuvas. Sarisko da sahipatogza, kremlis mukara, ramdeni gemia rusetis blokadashi, da elis tuaram soplio și mșili. Hese bigza energo damoukide blobisken. Ra tanhas chadeb sahemtsipo hidroelektrosadgurebis shenblobistvis da ra simzlavris energoobyektebzia saobari. Jamurad mkholda 1500 megavatis simzlavris shenblobis khashetqobit daakhlobit 2.2 miliard amerikul dollars. Taurobis ახალის schema investorebs. Მოცულობა არის საკმაოდ მნიშვნელოვანი ქვეყნისთვის. Გაწერილია ასევე გრაფიკიც, როგორ უნდა მოხდეს ამის გამოტანა ბაზარზე. ეთერშია კურიერი 9 საათზე. ნათია ლაზაშვილთან და დავით კაკულიასთან ერთად. Când ucurăt curier 9 საათზე, დღეს 31 ოქტომბერია, გიყვებით დღის მთავარ თემებს და მოვლენებს საღამომშვიდობისა. Საღამომშვიდობისა. Europei შემდეგ არაბეთის ნახევარკუნძული დაიწყო საქართველოს პრემიერის ვიზიტი არაბთა გაერთიანებულ საამიროებში, რომელიც როგორც ჩანს, კვლავ რეგიონში გაჩენილ ახალ შესაძლებლობებს უკავშირდება. Ახალ პროექტებში საქართველოს კიდევ უფრო მეტი ინვესტიცია სჭირდება. Ამისათვის კი ყველაზე კარგი ადგილი მდიდარი აბუდაბია, რომელთანაც თბილისს უკვე დაწყებული აქვს მოლაპარაკება თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმის შესახებ. Ირაკლი ღარიბაშვილი უკვე შეხვდა არაბთა გაერთიანებული საამიროების პრეზიდენტ შეიხ მუჰამედ ბინ ზაიედ ალ ნაჰიანს. Ტურიზმი, ენერგეტიკა და transportis peruși არსებული potențialis, srulat atviseba ეს არის vizitis მთავარი მიზანი, რომელმაც ახალ ეტაპზე უნდა გადაიყვანოს ორი ქვეყნის თანამშრომლობა. Საქართველოს პრემიერ-მინისტრის საამიროების დედაქალაქში დელეგაციასთან ერთად იმყოფება მიმდინარე წლის 9 თვის განმავლობაში ორ ქვეყანას შორის სავაჭრო ბრუნვა 84%-ით არის გაზრდილი, რაც რიცხვებში 180 მილიონი დოლარია. Რა ახალ შედეგებზე გასვლა ცდილობს არაბთა გაერთიანებულ საამიროებში ჩასული საქართველოს დელეგაცია და რითი დასრულდა ირაკლი ღარიბაშვილის შეხვედრა შეიხ პრეზიდენტ Abu Dhabi-დან Miriam Gorgodze ისაუბრებს. Arabta გაერთიანებული საამიროების პრეზიდენტისა და საქართველოს პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის შეხვედრისას ორ ქვეყანას შორის სხვადასხვა სფეროში არსებული ურთიერთობის ძირითადი მიმართულებები განიხილეს. Აღნიშნა, რომ პოლიტიკური დიალოგის თვალსაზრისით ძალიან მჭიდრო ურთიერთობა არსებობს ორ ქვეყანას შორის და მნიშვნელოვანია, რომ გამოითქვა მზადყოფნა სამომავლოდ ამ ურთიერთობის გაძლიერების მიმართულებით. Ამავე დროს აღინიშნა, რომ საქართველოსა და არაბთა გაერთიანებულ საამიროებს შორის თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმის დამყარების მიზნით მოლაპარაკებები აქტიურ რეჟიმში მიმდინარეობს. ენერგეტიკა, ტურიზმი, ტრანსპორტი, ასევე ეს სფეროებია და ამ სფეროებში არსებული პოტენციალის სრულად ათვისების მნიშვნელობაზეც იყო საუბარი. Ამ შეხვედრის მიმდინარეობისას მაგალითად ითქვა ოფიციალურად, რომ 2022 წლის 9 თვის განმავლობაში ორ ქვეყანას შორის სავაჭრო ბრუნვა 84%-ით გაიზარდა, რაც თავის მხრივ 180 მილიონ ამერიკულ დოლარს შეადგენს. დღის ბოლოს საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა საკუთარი სოციალური ქსელის საშუალებით შეაფასა შეხვედრა. ირაკლი ღარიბაშვილი ტვიტერზე არაბთა გაერთიანებული საამიროების პრეზიდენტთან შეხვედრაზე შორის ვაჭრობისა და საინვესტიციო ნაკადების გაძლიერების საკითხები განვიხილეთ. Შეხვედრაზე, რა თქმა უნდა, განხილული იქნა ორმხრივი ქვეყნებს შორის არსებული პოლიტიკური დიალოგის მნიშვნელობა და მისი გაღრმავების აუცილებლობა. Ასევე საკითხი შეეხებოდა განხილულებისას ორ ქვეყანას შორის არსებული ეკონომიკური თანამშრომლობის მნიშვნელობას, მიმდინარე მოლაპარაკებებს თავისუფალი სავაჭრო შეთანხმების შესახებ, რომელიც იქნება ახალი და მნიშვნელოვანი იმპულსი ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების კიდევ უფრო გაძლიერებების და გაღრმავების. Შეხვედრაზე ასევე შესაძლებლობა იყო პრემიერ-მინისტრს განეხილა ქვეყნის პრეზიდენტთან ის მნიშვნელოვანი პროექტები, რომელიც პოტენციური პროექტები, რომელიც შეიძლება ორმა ქვეყანა განიხილოს და განახორციელოს, და ვფიქრობ, რომ ეს ვიზიტი იქნება განსაკუთრებული მნიშვნელობის მატარებელი და მოიტანს ძალიან ახალ ეფექტს ჩვენს ორმხრივ ურთიერთობებში.
საქართველოს პრემიერ-მინისტრის ირაკლი ხარიბაშვილის სამუშაო ვიზიტი არაბთა გაერთიანებულ საამიროებში დღეს დაიწყო აბუ-დაბის საერთაშორისო აეროპორტში ქართული დელეგაციისა და მისი ხელმძღვანელის საპატივცემოდ დახვედრის ცერემონია გაიმართა. აღსანიშნავია, რომ პრემიერ-მინისტრი აქ შეხვედრებს გამართავს, მაღალი დონის შეხვედრებს ორ ქვეყანას შორის არსებული პოლიტიკური, ეკონომიკური და სავაჭრო ურთიერთობების კვლავ გასაღრმავებლად. ამავე დროს კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არაბეთის გაერთიანებული საამიროები და საქართველო წელს ორ ქვეყანას შორის დიპლომატიური ურთიერთობების დამყარების 30 წლისთავს აღნიშნავს და ამ კონტექსშიც საქართველოს მთავრობის ხელმძღვანელის ჩამოსვლა აბუ-დაბიში მნიშვნელოვანია, რადგან ეს არის ირაკლი ხარიბაშვილის პირველი ვიზიტი არაბთა გაერთიანებულ საამიროებში, მას შემდეგ რაც 2020 წელს ქალაქ აბუ-დაბიში ოფიციალურად გაიხსნა საქართველოს საელჩო. ასევე პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით ქართული დელეგაციის წევრები მაღალი დონის შეხვედრებს აბუ-დაბიში ხვალ გააგრძელებენ. მადლობა, მირიონ გორგოძე გუყვებოდა საქართველოს დელეგაციის ვიზიტის შესახებ აბუ-დაბიში. ამასობაში რუსეთი კავკასიაში გავლენის დაბრუნებას ცდილობს სოჭის შეხვედრით, რომელზეც პუტინმა ალიევი და ფაშინიანი მიიწვია მოსკოვი ბრიუსელისთვის ინიციატივის წართმევას გეგმავს. ის ჯერ ცალ-ცალკე შეხვდა აზერბაიჯანის და სომხეთის ლიდერებსაც, ცდილობს ორივე საკუთარ გეგმაზე დაითანხმოს. სცენარის ნაწილია მასშტაბური გამოსვლები ყარაბაღში. სოჭში მიმდინარე მოლაპარაკების პარალელურად 10,000-ობით ადამიანი სტეპანაკერტში ყარაბაღის რესპუბლიკის დამოუკიდებლობას და რუსეთისგან დამატებითი პოლიტიკური და სამხედრო მექანიზმების ამოქმედებას ითხოვს. აქციაზე გამოტანილია რუსეთის ყარაბაღის კონფლიქტი უკვე ისტორიაა და ის ორი წლის წინ გადაწყდა. ამიტომ ამ კონტექსტში განსახილველი არაფერი აცხადებს პუტინთან ჩასული ალიევი. აზერბაიჯანული მედია კი დღევანდელ მოლაპარაკებს უკვე უწოდებს სოჭის ფიასკოს. რუსეთის სამშვიდობო პროექტი აზერბაიჯანს არ აწყობს, მას საკუთარი ხუთი პრინციპი უკვე დიდი ხანია ჩამოყალიბებული აქვს. სომხეთი კი, რომელიც ამ გეგმას თავის დროზე დათანხმდა, ახლა მოსკოვის გეგმასაც თანახმაა, თუმცა ამ დრომდე მაინც ვერ ხერხდება სამშვიდობო ხელშეკრულების ხელმოწერა. რომ არა სხვა ალტერნატივა, ტიული შუამავლები, იგივე ბრიუსელი და ახლა უკვე თბილისი, მოსკოვი კიდევ დიდხან შეეცდებოდა სტატუსკოს შენარჩუნებას, თუმცა ახალ როლში, ახალი რეალობის შექმნა, როგორც ჩანს, პუტინმა მაინც ვერ მოახერხა. რას თავაზობს პუტინი ალიევს და ფაშინიანს, ვის მოსწონს მისი სამშვიდობო გეგმა და მოახერხა თუ არა მან დღეს სამხრივი შეხვედრის ორგანიზება? ლიკა ალელიშვილი საუბრობს სოჭის დღევანდელ შეხვედრაზე. ვლადიმერ პუტინმა დაანონსა სამხრივი შეხვედრა აზერბაიჯანს, რუსეთსა და სომხეთს შორის, თუმცა დადასტურებული ცნობები იმის შესახებ, რომ მიმდინარეობს თუ არა ეს შეხვედრა, ჯერჯერობით არ ვრცელდება. მანამდე კი ვლადიმერ პუტინი შეხვდა როგორც აზერბაიჯანის, ასევე სომხეთის ლიდერებს და ორმხრივი შეხვედრების დასრულების შემდეგ, როგორც ილჰამ ალიევმა, ასევე ნიკოლ ფაშინიანმა გააკეთეს განცხადებები. ილჰამ ალიევმა თქვა, რომ მან წარმოადგინა აზერბაიჯანის ხუთ პრინციპიანი გეგმა და ამ პრინციპების მიხედვით მოხერხდება სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის ურთიერთობების ნორმალიზება. რაც შეეხება ნიკოლ ფაშინიანს, მან თქვა, რომ ის მზად არის აზერბაიჯანთან ურთიერთობის ნორმალიზებისთვის. ფაშინიანმა ასევე ისაუბრა რუსეთის როლზე ამ მოლაპარაკებებში. რუსეთის პოზიცია იყო, რომ დელიმიტაციის კომისიის ფორმირება გახდებოდა საზღვრის უსაფრთხოების მექანიზმი. ჩვენ არ ვიზიარებდით ამ პოზიციას, მაგრამ საბოლოოდ გადავწყვიტეთ, დავეყრდნოთ ჩვენი სტრატეგიული მოკავშირის, რუსეთის ინტერპრეტაციას. მაგრამ 13 სექტემბერს აზერბაიჯანმა წამოიწყო ახალი ფართომასშტაბიანი აგრესია სომხეთის წინააღმდეგ და დაიკავა ჩვენი ქვეყნის ახალი ტერიტორიები. სომხეთისთვის მნიშვნელოვანია რუსეთის მკაფიო პოზიციის ფორმულირება, დაუბრუნდეს სომხეთის ტერიტორიებზე შემოჭრილი აზერბაიჯანის შეიარაღებული ძალები თავდაპირველ პოზიციებს, რომელიც იყო 2021 წლის 11 მაისამდე. 2 წლის წინ ხელმოწერილმა სამხრივმა დეკლარაციამ ბოლო მოუღო მრავალწლიან კონფლიქტს. ახლა დროა ვისაუბროთ და ვიმოქმედოთ აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის ურთიერთობების ნორმალიზებაზე და რა თქმა უნდა ჩვენ ძალიან ვაფასებთ თქვენს პირად როლს ამ საკითხში. დღევანდელი სამხრივი შეხვედრა, რომელიც ცოტა მოგვიანებით გაიმართება, ჩვენი პირველი შეხვედრა არ იქნება. თქვენი ინიციატივით ჩატარდა ასეთი შეხვედრები და ვხედავ, რომ ძალიან კარგი ბიძგი მისცა ნორმალიზაციის პროცესს.
აზერბაიჯანმა შედარებით ცოტა ხნის წინ წამოაყენა ხუთი ძირითადი პრინციპი, რომლებზედაც აზერბაიჯანსა და სომხეთ შორის ურთიერთობების ნორმალიზება უნდა მოხდეს. ეს ყველაფერი საერთაშორისო სამართლის ფუნდამენტური პრინციპია და ვფიქრობ, რომ ნორმალიზება შესაძლებელია ამის საფუძველზე. ყარაბაღის კონფლიქტი უკვე ისტორიაა, ორი წლის წინ გადაწყდა, ამიტომ ამ კონტექსტში განსახილველი პრაქტიკულად არაფერია. აზერბაიჯანულ სომხური ურთიერთობების ნორმალიზაცია არის ფორმატი, რომელიც რა თქმა უნდა მოითხოვს ძალიან სერიოზულ ნაბიჯებს და ჩვენ ველით თქვენს აქტიურ პირად როლს და რუსეთის როლს ამ მიზნების მიღწევაში. შეხვედრის ორგანიზატორმა რუსეთის პრეზიდენტმაც გააკეთა შეხვედრების დასრულების შემდეგ კომენტარი, როგორც ვლადიმერ პუტინი აცხადებს, მას სურს ყარაბაღის კონფლიქტის საბოლოოდ დასრულება და სწორედ ამ მიზნით რუსეთის პრეზიდენტის განცხადებით მან მოაწყო სამმხრივი სამიტი, რომელიც ჯერჯერობით არ ვიცით, გაიმართა თუ არა, დადასტურებული ინფორმაცია ამის შესახებ ჯერ არ არსებობს. სომხეთ-აზერბაიჯან შორის კონფლიქტი ათობით წელია გრძელდება. ყარაბაღის კონფლიქტი ოდესმე უნდა დასრულდეს და ნიკოლ ფაშინიანს ამის პოლიტიკური ნება აქვს. ჩვენ ამას ყველანაირად მხარს უჭერთ. ჩვენ სამმხრივ ფორმატში უნდა ვიპოვოთ წინსვლის გზები. მთავარია მოხდეს მშვიდობის უზრუნველყოფა და სომხეთის ეკონომიკური განვითარებისთვის შესაბამისი პირობების შექმნა, მათ შორის სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის გამბლოყვა. შეხვედრის მიზანია, რომ უზრუნველყოს ყველა ჩვენი შეთანხმების შესრულება, რომელიც მიღწეული იყო 2021 წლებში. დღეს ვისაუბრებთ ჯერ კიდევ მოუგვარებელი საკითხების გადასაჭრელად გზების მოძიებაზე. ჩვენ შევქმენით სამმხრივი სამუშაო ჯგუფი ვიცე-პრემიერების ხელმძღვანელობით. მხარეები საკმაოდ შორს წავიდნენ იმ საკითხების გადაწყვეტის კუთხით, რაზეც ორი წლის წინ ვისაუბრეთ. აქაც როგორც ჩანს საჭიროა დამატებითი იმპულსის მიცემა. ვიცი, რომ აზერბაიჯანული მხარე საკმაოდ აქტიურად მუშაობს ამ მიმართულებით. არაღიარებული მთიანი ყარაბაღის დედაქალაქში კი მრავალათასიანი აქციები იმართება. ბოლო რამდენიმე დღე აქციის მონაწილეები მოითხოვენ არაღიარებული მთიანი ყარაბაღის დამოუკიდებლობის გამოცხადებას და ისინი დახმარებისთვის რუსეთსაც მიმართავენ. მადლობა, ალიკა ალიშვილი საუბრობდა სოჩში მიმდინარე სამმხრივ შეხვედრაზე, სადაც ყარაბაღის კონფლიქტის ბედი უნდა გადაწყდეს. ერთი მხრივ სამშვიდობო როლის მორგებას ცდილობს, მეორე მხრივ კი მსოფლიოს სასურთო კრიზისით და შიმშილით აშანტაჟებს. რუსეთის გარეშე შავ ზღვაში ხორბლის გადაზიდვა სარისკო, სახიფათო და არა გარანტირებული იქნება, აცხადებს მოსკოვი, რომელიც მესამე დღე არად შეთანხმებიდან გავიდა და უარი თქვა უკრაინიდან ხორბლის ტრანსპორტირების უსაფრთხოების გარანტიებზე. ამ უკარის მიუხედავად ხომალდები თურქეთსა და უკრაინას შორის მაინც მოძრაობენ. ოდესის პორტიდან დღეს 12 გემი დაიძრა, რომლებიც 325 ტონა მარცვლეულით არის დატვირთული. გარანტია უსაფრთხოებაზე, როგორც ჩანს, მთლიანად თურქეთმა აიღო. შესაბამისად, რუსეთს უჭირს მისთვის კარის ბოლომდე ჩაკეტვა. პუტინმა შეთანხმება დაარღვია, თუმცა ერდოღანმა უკვე განაცხადა, რომ ის დაისავს თავის ხელშეკრულებას. ამით ანკარა კიდევ უფრო იმყარებს რეგიონის ლიდერის სტატუსს, საიდანაც უკრაინული ხორბალი აფრიკის, აზიის და ევროპის მიმართულებით ნაწილდება. სტამბულის პორტში უკვე რეიდზე დგას 12 გემი, რომლებსაც ახლა თურქეთი რუსეთის გარეშე გაეროსთან ერთად ამოწმებს. ბირთული შანტაჟის შემდეგ კვლავ შანტაჟი მარცვლეულით. ბექა პატურაშვილი ისაუბრებს, რას მიაღწია პუტინმა ხორბლის შეთანხმებიდან გასვლით. დიახ, თურქეთი ცდილობს, რომ საკუთარი გავლენა გამოიყენოს, თუმცა ის შედეგები, რაც ამ დროისთვის არსებობს, არ არის საკმარისი. საუბარია იმაზე, რომ 16-მდე გემი გავიდა, თუმცა ეს არ არის ის გემები, რომელებიც იდგა უშუალოდ პორტში. ეს საუბარია, როგორც სხვადასხვა წყაროები უწყებიან, იმ გემებზე, რომლებსაც უკვე დატოვებული ჰქონდათ უკრაინის აკვატორია და გასული იყვნენ შავ ზღვაში, და ახლა 100-მდე გემი დგას პორტში, არის დატვირთული და მათი ბედი ჯერჯერობით არის გაურკვეველი. 100-ზე მეტი კი ელოდება ინსპექტირებას იმისთვის, რომ პორტში შევიდეს და შემდეგი მარაგები შეიფსოს და შემდეგ უკვე უნდა გადაწყდეს მათი ტრანსპორტირების საკითხი. ეს ყველაფერი არის რუსული თამაში, რომელსაც უკვე უწოდეს შიმშილის თამაშები, მას შემდეგ რაც სხვა არაერთი თამაში ვნახეთ. სიცივის, სიბნელის და სხვა სახის დაბომბვებით დამთავრებული, რასაც აქტიურად განაგრძობს კვლავ რუსეთი, ენერგო ობიექტებზე თავდასხმების, ნავთობზე და გაზზე ვაჭრობის შემდეგ უკვე სასურსათო პროდუქტებზე შეზღუდვით ცდილობს, რომ ერთის მხრივ უკრაინას შეუზღუდოს ფინანსების მიღება, მეორეს მხრივ კი დააშანტაჟოს დანარჩენი მსოფლიო შიმშილის შიშით.
Rusetchi dres shimshilis tamashebis kidev erti tsesi gaamkhiles. Printsipi martivi da ჭეშმარიტად რუსულია. Mas shemdeg rats ukrainuli martsvlevlis eksporti dabloqes, amboben rom mzadarian msoplio mat mierve shekmnili krizisisgan ixsnan da ukrainuli produkti rusulit chaanatslon. Putinis presmdivani ambobs rom amistvis mzaoba arsebobs, tumtsa sakitkhi kompleksuria da unda damushavdes. Ჩვენის ოფლის მეურნეობის მინისტრი დიმიტრი პატრუშევი საუბრობდა, რომ ზადარის იმ მოცულობის დანაკლისი შეავსოს, რომელიც ღარიბ ქვეყნებში ვერ გაიგზავნა. Ასევე შეგახსენებთ, რომ ბოლო გარიგების შედეგად მიწოდებული მარცვლეულის მხოლოდ მცირე ნაწილი წავიდა უღარიბესი ქვეყნების მიმართულებით. დანარჩენი ყველაფერი მიიღეს ევროპის ქვეყნებმა. Როგორც უკრაინული მარცვლეულის მითვისების, ასევე ჩანაცვლების მცდელობები უცხო არ არის თავად უკრაინისთვის. ქვეყნის პრეზიდენტი დღესაც ცდილობდა დაერწმუნებინა პარტნიორები, რომ თუ არ იქნება მეტი ზეწოლა, რუსეთი მილიონობით ადამიანის სურსათის გარეშე დატოვებას არ მოერიდება. როგორც შეიძლება რუსეთი დიდოცეულში იყოს, როცა ის ცდილობს რამდენიმე კონტინენტზე შიმშილი წარმოქმნას. რუსეთის ადგილი დიდოცეულში არ უნდა იყოს, გაერომ შესაბამისი ზომები უნდა მიიღოს. Მსგავსი პოლიტიკური გადაწყვეტილებების განხილვამდე გაერო ცდილობს ამავე ორგანიზაციის შუამავლობით დადებული შეთანხმება შეინარჩუნოს და ჰუმანიტარული დერეფნით მარცვლეულის გატანის პროცესი განახლდეს. Სწორედ ამ დერეფნით დღეს თურქეთთან და უკრაინასთან შეთანხმებით 16 გემის გაყვანა დაიგეგმა. საუბარია იმ გემებზე, რომლებმაც უკრაინის აკვატორია შეთანხმების დარღვევამდე დატოვეს და ამჟამად თურქეთის წყლებში არიან. დღესვე დაიგეგმა დამატებით 40 გემის ინსპექტირებაც. Ამ პროცესს რუსეთში უკანონოს უწოდებენ და ამბობენ, რომ მათთან შეთანხმების გარეშე მიღებული ყველა გადაწყვეტილება არალეგიტიმურია. წინააღმდეგობის მიუხედავად დღეს მკაფიოდ გამოთქვა საკუთარი პოზიცია თურქეთის პრეზიდენტმა. სტამბოლში ჩვენ მიერ დაარსებული ერთობლივი მექანიზმით ჩვენ შევძელით გლობალური სასურსათო კრიზისის შედარებით შემცირება. საუბარია 9.3 მილიონი ტონა უკრაინული მარცვლეულის მიმოქცევაზე მთელ მსოფლიოში. თუ რუსეთი ყოყმანობს იმის გამო, რომ მან არ მიიღო იგივე სარგებელი, ჩვენ გავაგრძელებთ ჩვენ ძალისხმევას, რომ ვემსახუროთ კაცობრიობას. მარცვლეულის შეთანხმების დარღვევას დამატებითი შეფასებები მოყვა ამერიკის შეერთებულ შტატებში. სახელმწიფო მდივანი ენტონი ბლინკენი ღიად ამბობს, რომ რუსეთი ახლა საკვებს იარაღად იყენებს, რაც კატეგორიულად მიუღებელია. ჩვენ კომპლექსური გამოწვევების წინაშე ვართ. პორტების ჩაკეტვა, საკვების მარაგზე კრიზისის შექმნა, ადგილობრივების დაშინება კიდევ უფრო აღრმავებს პრობლემებს. სიტუაცია არამდგრადია. რუსეთის ნებისმიერი ასეთი ქმედება არის განცხადება, რომ ადამიანებმა მთელ მსოფლიოში უფრო მეტი უნდა გადაიხადონ საკვებისთვის, ან იშიმშილონ. რუსეთის საკვებს იარაღად იყენებს, ამ გადაწყვეტილებით რუსეთი ისედაც მძიმე ჰუმანიტარულ კრიზისს ამწვავებს. Კრიზისის გამწვავების ნიშნები სახეზეა და მისი დათვლა უკვე ციფრებშიც არის შესაძლებელი. ბლუმბერგის ინფორმაციით დღეს დილით ჩიკაგოს ბირჟაზე ხორბლის ფასი 7.7% გაიზარდა, სინგაპურის ბირჟაზე 5.6%. რუსეთმა მარცვლეულის შეთანხმების შეჩერებით ფაქტობრივად დაბლოკა 218 გემის გადაადგილება, რაც უკრაინის ინფრასტრუქტურის სამინისტროს ინფორმაციით დაახლოებით 7 მილიონ ადამიანზე გათვლილი სასურსათო ტვირთის გაჩერებას გულისხმობს. Moscovii მსოფლიოს შიმშილით, უკრაინას კი ისევ ფრთოსანი რაკეტებითა და ბომბებით ემუქრება. Დილის 8 საათიდან საოკუპაციო ძალის სტრატეგიულმა ბომბდამშენებმა კიევს, ხარკოვს და კიდევ რამდენიმე ქალაქს სარაკეტო დარტყმები მიაყენა. Თუ 95 და თუ 160 ტიპის საბრძოლო თვითმფრინავებიდან, რომლებიც კასპიის ზღვის თავზე იყვნენ, მშვიდობიან უკრაინელებს 50-ზე მეტი ფრთოსანი რაკეტა ესროლეს. მათი ნაწილი კრიტიკულ ინფრასტრუქტურას მოხვდა, ძირითადად კი ელექტროსადგურებს. Შედეგად ელექტროენერგიისა და წყლის გარეშე დარჩენილი უკრაინის დედაქალაქის დიდი ნაწილი კიევის მერიკი მოსახლეობას განმეორებითი დარტყმების შესახებ აფრთხილებს. დღევანდელი ინტენსიური დაბომბვების გამო თავშესაფარში მოუწია სამუშაო დღის გატარება უკრაინაში შეერთებული შტატების ელჩრომმაც უსულო და ბარბაროსული შეტევები უწოდა დღევანდელ იერის. რაკეტის ნამსხვრევები დღეს მოლდოვაში ჩამოვარდა, რომელიც უკრაინის თავდაცვამ ჰაერში გაანეიტრალა. Დილიდან უკრაინის მთელ ტერიტორიაზე განგაში გამოცხადდა. დედაქალაქის შემოგარენში საოკუპაციო ძალის მიერ ნასროლმა რაკეტამ კრიტიკული ინფრასტრუქტურა დააზიანა. კიევის მერს განადგურებული ობიექტის შესახებ ინფორმაცია არ გაურცელებია. ვიტალი კლიჩკომ მხოლოდ ის თქვა, რომ მოსახლეობის უდიდესი ნაწილი წყლის და ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი. კიევის მიმართულებით ნასროლი ყველა რაკეტა გავანადგურეთ. როგორც იცით, დედაქალაქის სიახლოვეს აფეთქდა მხოლოდ ერთი ობიექტი, მაგრამ ამან მნიშვნელოვანი
problema mainz shekhna. Khalakis 80% elektroenergiis garashia darchenili. Minimum 2 dghe gvekneba problema tsqlit momaragebis kutkhitas. Criticul infrastructura iqo samizne Kharkovshi, ori zlieri apetkebis shemde khalakis natsili elektroenergiis garashe darcha. Mushaoba shiachera metrom. Randomime obyekti ganadgurda Krivoirokshits. Genshtabis informatsiit saokupatsio zalam kombinirebuli shetva raketebit da dronebit ganakhortsiela. Ucrainii stau de cuvânt ministrul Snobit, care ni scuade scuva cala că își mișcă martit gășebuli. Ormuzda ati rakete din Ucraina le ma ormuzda otchiga neitrales. Ertertigane dure buli rakete is detale vi Moldovis teritoriaz de sopel nasla ochasit chamovarda. Și de gata zian dar am de nimic sat schore beli sahli. Rusiski hudarev, ce vidbova. Rusi teroriste bi ganek zobe navia ierishev scuade scuva mi martule bit. Chernigovi sade Kharkovi solkebi, Donbasi, Dnepropetrovski, Zaporozhye, Mikolaevi solkebi. Ჩვენ ოკუპანტებს შესაბამისად პასუხობთ. Უკრაინის თავდაცვის ძალებმა ქვეყნის სამხრეთში გაანადგურეს მოწინააღმდეგის საბრძოლო მასალის საცავი, ჰაუბიცები და საზენიტო დანადგარები. ჩამოაგდეს რუსული Su-25 ტიპის მოიერიშე. წარმატება აქვთ უკრაინელებს ლუგანსკის მიმართულებითაც, თუმცა ადგილობრივი ხელისუფლების ინფორმაციით საოკუპაციო ძალის წინააღმდეგობა ბოლო პერიოდში მნიშვნელოვნად გაიზარდა. Საოკუპაციო ძალამ მომზადება მაინც მოახერხა. დანაღმულია პრაქტიკულად ყველა გზა, რომელიც ჩვენს გადაადგილებას აფერხებს. Ამასთან ააფეთქეს რამდენიმე სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ხიდი. მოხდა ცოცხალი ძალის კონცენტრირებაც, მაგრამ ეს ყველაფერი მხოლოდ გვანელებს. Ჩვენს შეჩერებას მაინც ვერ ახერხებენ. Ძიმებ ძოლები მიმდინარეობს ხერსონის ოლქში, სადაც რუსული კონტინგენტი დღითი დღე იზრდება. ოკუპანტი ქვეყანა აცხადებს, რომ უკრაინელმა სამხედროებმა განიცადეს მძიმე დანაკარგი სოფელ პავლოვკაში და დასახლება დატოვეს. ამ ცნობას ოფიციალური კიევი არც უარყოფს და არც ადასტურებს. Soplioșii șeknulma energocris maționaram nișnuloba aks energo damouk ideblova. Siqenebs tu ara sakartvelos sakutar hidroresursebs optimalurat. Tavis droze dagemili proyektebi rom ganxortsielebuliqo dges sakartvelos es problema saertot areknebda. Upromets mas shezlo ganxtariqo ert-erti importioris, tumtsa dges mas jer sakutari motkhovnebis dakmoqopilebaze zrunva utsavs. 3 miliardi dolari investiția soret amraudenobis tanhaselodeba sakartvelos mtavroba energo sektorshi. Rusets-Ukrainis omis gamo daqebuli energo krizisis shemdeg sakartvelos sakutari potentsialis gazrdas stilobs. Mtavrobis khdomaze premier-ministrma ghiad ganatskhada rom kveqanam sakutari hidroresursebi maksimalurat unda gamoiqenos. Saubaria 1500 megavatis imzlavris hesebze romelta ashenebistvis mtavroba utsxoeli da adgilobrivi investorebis mozidvas gegmobs. Energetikuli proyektebis mkhardzheras გულისხმობს სქემა, რომელსაც ჩვენ შევთავაზებთ ინვესტორებს. Energo usaptxoeba da energo damouqideloba. Kveqnebis akhali gamotsova Ukrainashi mimdinare saomarma mokmedebeba natslad gamoachina. Mtavrobis khdomaze premier-ministrma ganatskhada rom sakartvelos sakmaot didi hidroresursi gaachnia, romelsats gonimruli gamoqeneba da atviseba jirdeba. Irakli Gharibashvilis tkmit uke ramdenime tvi amimartulebit aktivuri mushaoba mimdinareobs da kveqana daakhlobit 3 miliardamde dollaris investitsias ganakhortsielebs. Misive ganmartebit mtavroba investorebs tavozobs mkhardachelis akhal skemas, romelis სამწელიწადში 1500 მეგავატის ინძლავრის ელექტროსადგურების მშენებლობის ხელშეწყობას გულისხმობს. ბოლო წლები ეგრეთ წოდებული გარანტირებული შეწყვეტის სქემა იყო შეჩერებული და ამ მიმართულებით დაახლოებით 800 მეგავატამდე ესებზე არის გაცემული მემორანდუმები, თუმცა იმის მიუხედავად ზოგიერთ დაიწყო მშენებლობაც ეს კონტრაქტები არ არის გაფორმებული. ეს ერთ საკითხი. მეორე საკითხი ბუნდოვანი იყო ასე თქვა ახალი პროექტების მედიც და ზოგადად ინვესტორებს შეიძლება მეტს იცხადე. ამიტომ ახალი სქემა არის შემდეგი. სახელმწიფოს მხრიდან ელექტროსადგურის ოპერებაში გაშვებიდან 15 წლის განმავლობაში ფასთა შორის სხვაობის ეგრეთ წოდებული CFD ხელშეკრულებით ხარდაჭერის ახალი სქემა მოიცავს აუქციონის წესით მომდევნო 3 წლის განმავლობაში ჯამში 1500 მეგავატის სიმძლავრის ელექტროსადგურების მშენებლობის ხელშეწყობას. ამაში არ შედის რა თქმა უნდა ის 800 მეგავატ რომელზეც მე ვთქვი უკვე და ასევე არ შედის დიდი პროექტები როგორც არის ნამახვანი, ნენსკრა და კუდონი. ანუ ჯამურად მხოლოდ 1500 მეგავატის სიმძლავრის ხელშეწყობით, მშენებლობის ხელშეწყობით დაახლოებით 2.2 მილიარდ ამერიკულ დოლარს ინვესტიციას ველოდებით. ამას დაემატება 800 მეგავატის ასე ვთქვათ პროექტები და კიდევ ის მსხვილი პროექტები რომელზეც უკვე დამატებით ცალკე ვიმშელებთ. Მინიმუმ შეიძლება ითქვას, რომ მომდევნო 3 წლის განმავლობაში იმ დათქმით, რომ ყველა ეს პროექტი იქნება გაფორმებული და გაშვებული,
minimum 3 miliard dolari investițiați voldebit energetici sectorși. E sari zalii am nișilor vani gazgudele, băi, mi-tom rom. Ერთი სხვა ჩვენ შემოგვხსის კადე მეორე სხვა ვაცხადებთ რომ ეს არის ჩვენი მთავარი პრიორიტეტი. და რა თქმა უნდა ინვესტორებს ექნებათ მაქსიმალური ხარდაჭერა. იმპოზი როცა ჩვენ ეკონომიკას უზრდით ორნიშნა 10%-ით უკვე ბოლო ორი წელია გენერაცია ვერ ეძევა ზრდას, რა ბუნებრივია მოხმარება იზრდება და ეს ყველაფერი წარმოშობს სირთულეებს უახლოეს რამდენიმე წლის განმავლობაში. თუ ჩვენ არ დავაწიეთ ახალი ესები შენებლობა ეს არის უაღრესად მნიშვნელოვანი. ზურპასო მეგობრებოდა, მე მინდა ამაზე კიდევ ერთხელ ხაზგასმით თქვა, რომ ჩვენი მთავარი ამოცანა უნდა იყოს, რა თქმა უნდა, რაციონალურად, გონივრულად გამოვიყენოთ ყველა რესურსი, რომელიც ქვეყანას გააჩნია. დამატებითი ენერგოსიმძლავრეების შექმნაზე საუბრობენ მთავრობის ეკონომიკურ გუნდში. ამბობენ, რომ საერთაშორისო სავალუტო ფონდთან მუშაობა დასრულებული, ძირითად პრინციპებზე კი შეთანხმება მიღწეულია. ფინანსთა მინისტრის თქმით, გაწერილია გრაფიკიც, პროცესი ღია აუქციონის წესით ვალისწინებს. Მოცულობა არის საკმაოდ მნიშვნელოვანი ქვეყნისთვის, დაახლოებით 1500 მეგავატი მომდევნო 3 წლის განმავლობაში, გაწერილია ასევე გრაფიკიც. როგორ უნდა მოხდეს ამის გამოტანა ბაზარზე და ბუნებრივია ეს მოხდება, ესე ვთქვათ, ძალიან ღიად, გამჭვირვალედ, ღია აუქციონის წესის მიხედვით. ეკონომიკის სხვადასხვა დარგების განვითარება, ინდუსტრიების განვითარება პირდაპირ კავშირში არის ენერგეტიკასთან, მოხმარების ზრდასთან. Სწორედ ეს გახლავთ გამოწვევა. მთავრობამ ამ გამოწვევის საპასუხოდ საერთაშორისო სავალუტო ფონდთან ერთად რამოდენიმე თვიანი მუშაობის შედეგად შემუშავებული იქნა წახალისების სქემა, მხარდაჭერის სქემა, თუ როგორ შეიძლება განახლებადი ენერგიების ათვისებას ხელი შეუწყოთ საქართველოში. ინვესტორების დაინტერესებასა და ჰიდრორესურსების მეტ ათვისებაზე საუბრობენ განახლებადი ენერგიების ასოციაციაში. გიორგი აბრამიშვილის განცხადებით, დღევანდელ გეოპოლიტიკურ მდგომარეობაში ამ პროცესებს განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება. ეს რა თქმა უნდა ერთი სხვა, ასე ვთქვათ, დეფიციტურ თვეებს შეგვიშვებს დეფიციტს და შეამცირებს ჩვენ დამოკიდებულებას მეზობლებზე და პროფიციტურ თვეებში გაზდის ექსპორტის პოტენციალს. ანუ გაზდის იმის საშუალებას, რომ ჩვენ ჩვენი ელექტროენერგია გავიტანოთ, ნუ ამ შემთხვევაში ჯერ თურქეთში, მაგრამ საბოლოო ჯამში იმედი ევროპაში. ბოლო რამდენიმე წელია ქვეყნის მასშტაბით ენერგომოხმარების ტემპი იმატებს. აქედან გამომდინარე ბიზნეს ასოციაციაში ქვეყნისთვის საკუთარი გენერაციის არსებობის საჭიროებებზე საუბრობენ. ლევან ვეფხვაძე ყურადღებას ამახვილებს დამატებითი სიმძლავრეების საექსპორტო პოტენციალზეც. გვეზრდება იმპორტი ელექტროენერგიის, ბოლო ორი წელია, სამი წელია, ეს იმას ნიშნავს, რომ ამ ტემპები თუ გავაგრძელებთ, ფიზიკურად იმპორტირებული ელექტროენერგიის რესურსით შეიძლება აი გადაცემები ხაზის შეზღუდვების ნაცვლად თუ ვიანგარიშებთ, შეიძლება ესეც გაგვიჭირდეს, ამიტომ აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სტაბილური შენი საკუთარი გენერაცია ქონდეს. ყველა დაინტერესებულ პირს თუ ინვესტორს შესაძლებლობა ექნება მონაწილეობა მიიღოს აუქციონში და თავისი წინადადება წარადგინოს. ამ მიმართულებით მთავრობა უახლოეს დღეებში მოამზადებს შესაბამის ბრძანებას. 3-ზე მეტი ქალაქი და 30-ზე მეტი დაკავებული, ასეთია დღეს დილი და ნარკორეალიზატორების დაკავების მასშტაბური სპეცოპერაციის შედეგები. ამოღებულია კოკაინი, ჰეროინი და კიდევ რამდენიმე ტიპის ნარკოტიკული საშუალება, რომლებსაც გამსაღებლები მთელი ქვეყნის ტერიტორიაზე ყიდნენ. დაკავებულებს შორის არიან რუსეთის, უკრაინისა და ყაზახეთის მოქალაქეებიც. რეალიზატორებს ნარკოტიკული ნივთიერება საქართველოში სხვადასხვა ქვეყნიდან შემოქონდათ, შემდეგ კი ქალაქებში ეგრეთ წოდებულ ბარიგებზე ანაწილებდნენ. სპეცოპერაციის ეპიცენტრი ისევე როგორც სხვა შემთხვევაში დღესაც ფოინჭალის დასახლება იყო, სადაც სპეცრაზმი ერთდროულად ორ მისამართზე გამოჩნდა. კიდევ ერთი ლოკაცია, სადაც პოლიცია იყო მობილიზებული, ნაძალადების რაიონში მდებარე ქვიშხეთის ქუჩა. კრიმინალურმა პოლიციამ სპეცოპერაციამდე საკონტროლო შესყიდვებიც განახორციელა, თუმცა საქმეში არსებული ვიდეო და აუდიო მასალა დღეს არ გავრცელებულა. ჩხეკისას ნარკოტიკებთან ერთად ამოღებულია დიდი რაოდენობით ფულიც. ნათია მღებრიშვილი მუშაობს დღეს დილიდან ხმაურიანი სპეცოპერაციის საქმეზე. ნათია, დასრულდა თუ არა სპეცოპერაცია და თუა ცნობილი, რა სქემით ხდებოდა ქვეყანაში ნარკოტიკების გასაღება? კურიერის ინფორმაციით, სპეცოპერაციები და დაკავების ღონისძიებები ამ წუთებშიც მიმდინარეობს, როგორც დედაქალაქში, ასევე რეგიონებშიც. უფრო დეტალურად დაკავები საგამოძიებო მოქმედებების შესახებ შინაგან საქმეთა სამინისტრო ხვალაპირებს, რომ ინფორმაცია გაავრცელოს და ასევე გაავრცელოს ვიდეო და აუდიო ჩანაწერები, რომლებიც სამართალდამცველებმა მოიპოვეს საგამოძიებო მოქმედებების დროს. რაც შეეხება სქემას, გავრცელებული ინფორმაციით, რეალიზაციის ბრალდებით დაკავებული პირები ნარკოტიკებს ყიდნენ, როგორც საკუთარი საცხოვრებელი სახლიდან, ასევე ინტერნეტის საშუალებით.
Zmebi Japarovebi, samartal damtsvolebma, satskhorobeli sakhlidan aiqvanes da politsiis ganqopilebashi gadaiqvanes. Kurieris informatsiit, klientebi 22 da 18 წლის mamakatsebtan soret am misamartze midiodnen da narkotiks sistematiurat qidulobdnen. Ponichalis დასახლებაში გოგებაშვილის 11 ნომერში სპეცრაზმი გამთენიისას გამოჩნდა. Სამართალ დამცველებმა გაჭრიკეს საცხოვრებელი სახლი, ავტომობილები და ეზო. Გამოძიების ინფორმაციით ამოღებულია დიდი ოდენობით სხვადასხვა დასახელების ნარკოტიკული ნივთიერებები და სავარაუდოდ რეალიზაციის შედეგად მიღებული თანხა. Გამომძიებლები ჯაფაროვების საცხოვრებელში რამდენიმე საათის განმავლობაში მუშაობდნენ. Საგამოძიებო მოქმედებების დასრულებას დილიდან ელოდებოდნენ დაკავებულების ოჯახის წევრები და ახლობლები. Mă bavșuiebis de ida var. Ahali ჩამოსული ვარ რუსეთიდან და რაც ვიცი არის ის რომ ორივე მამასთან ერთად სახელოსნოში მუშაობდა. Კიდევ ერთი ადგილი ფონიჭალაში სადაც პოლიცია მორიგ სპეცოპერაციას ატარებდა გურამიშვილის ქუჩა. Აქ სამართალდამცველებმა საკუთარი სახლიდან 40 წლამდე მამაკაცი ხელბორკილებით გაიყვანეს. Გამოძიება მას ნარკოტიკების რეალიზაციას ედავება. Ჩხრეკისას ამოღებულია ფული და გასაყიდად გამზადებული ნარკოტიკი. Samartal damtsvolebi iqvnen mobilizebulebi dghes Nadzaladevis rayonshi Tskvishxetis kuchaze sadats kidev erti mamakatsi daakaves. Ramdenime saatiani samartlebrivi protsedurebis shemdeg politsia mis ganqopilebashi gadaiqvana. Mezoblebi daakavebuls kargad aritsnobnen adgilobriobis tkmit is akhali gadmosuli iqo da kirit tskhovrobda. Pirvelats chevkhedet, anu men chevkhedet, amits. Gamoseinebit bavshotan intat ro gamodevda khoda ai gamojobet gesalmeboda, sio meti arapiri da. Sad mushaobda rasta. Ai ეგეთები ნარუთა. Deda Kalakis Garda, Shinaga Sakmeta Saministrom, Spetsoperacie, Sva Kalakepšic, Čatara, Gamodzebis informații, დაკავებულები არიან უცხო ქვეყნის მოქალაქეებიც, მათ შორის რუსეთის, უკრაინის და ყაზახეთის. Მასშტაბური ღონისძიების დეტალებზე ჟურნალისტებთან განმარტება გააკეთა კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის დირექტორმა. Თეიმურას კუპატაძის თქმით, საქმეში გამოძიებას მყარი მტკიცებულებები უკვე აქვს, მათ შორის ვიდეო და აუდიო ჩანაწერები და საკონტროლო შესყიდვების ამსახველი კადრები. ეს ადამიანები ახტენდნენ ქვეყანაში ნარკოტიკების შემოტანას სხვადასხვა გზებით, არიან დაკავებული როგორც საქართველოს, ასევე უკრაინის, ყაზახეთის და რუსეთის მოქალაქეები. ეს ადამიანები არიან დაკავებული მოსამართლის განჩინების საფუძველზე, არსებობს ასევე ფარული ვიდეო ჩანაწერები და ყველა ეს მტკიცებულება, რაც ხდის საფუძველს მათ დასაკავებლად. Და დასახელების ნივთიერებები იყო თუ სხვადასხვა სახის ნარკოტიკულ საშუალებებზეა საუბარი, ესაა ჰეროინი, კოკაინი და ასე შემდეგ. Realizacijis braldebit 15, holod narko danashaulistvis 20-მდე დაკავებული პირი. Ასეთია დღეს ჩატარებული სპეცოპერაციების შედეგები. Საგამოძიებო მოქმედებები გრძელდება და სავარაუდოდ პოლიცია დამნაშავე პირების კვალზე უახლოეს დღეებში გავა. Რა ნაბიჯები იდგმება ნარკო დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლისთვის და რა საკეთებს უწყება დანაშაულის პრევენციისთვის, დეტალებზე დღეს შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე მისაუბრა. პირველ რიგში, გამკაცდა კანონმდებლობა და ნარკოტიკების გასაღებისთვის 10 წელი დაიწყება თავისუფლების აღკვეთა და ეს სწორედ შინაგან საქმეთა სამინისტროს ინიციატივა იყო. Გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბოლო პერიოდში უპრეცედენტო რაოდენობის ნარკოგამსაღებლების დაკავება მოხდა. ეს იმ პირობებში, როდესაც ძალიან რთულია იმ საკმარის მტკიცებულების შეგროვება იმისათვის, რომ გამოვლინდეს ნარკოტიკების გამსაღებელი პირი. დაკავებულებს ბრალს ოფიციალურად დროებითი მოთავსების იზოლატორში სავარაუდოდ ხვალ წარუდგენენ. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა ყველა დაკავების ღონისძიება მოსამართლის განჩინებით ჩაატარეს. Vin aris oligarhi da ra kriteriumebit unda shepastes misi statusi. Deputatebi dghes 5 saatis ganmalobashi tsilobden deoligarchizatsiis kanonze shetankhmebis miqtsavas. Martveli partiis proekti ukrainul modelis epuzneba, romelis ar mostsons opozitsias. Khelisuflebis oponentebi miichneva, rom is ar pasukhobs Bryusselis mekhute rekomendatsias da mkhod ert mizans emsakhureba. Oligarkhebis siashi ar mokhtes kartuli otsnebis damfuznebeli. Opozitsiis misamartit sapasukhobraldebebi is mis martveli gundis mkhridan kartuli otsnebis deputatebi miichneven, rom oponentebma ucrainuli modeli mkholod imitom daitsunes, rom misi damtkitsebis shemtkhovashi siashi qopili khelisuflebis magalchinosnebi mokhtebia. Keti Zantaraya estreboda kanonis pirveli mosmedi ganxilvas da akhla pirdapir etherši moguqveba ra bedielis kanon proekts, romlis damtkitsebas saparlamento umravlesobats ki arsjirdeba.
ეს უკვე გამოჩნდება მას შემდეგ, როდესაც დეპუტატები ამ საკითხთან დაკავშირებით მსჯელობას დაიწყებენ პლენარულ სხდომაზე. მანამდე კი გეტყვით, რომ დღეს საკმაოდ ხანგრძლივი დროის განმავლობაში მიმდინარეობდა პირველი მოსმენი დეოლიგარქიზაციის შესახებ კანონპროექტის განხილვა. ვის სურს რეალურად ამ კანონის მიღება? ეს კითხვა დღეს არაერთხელ გაჟღერდა იურიდიულ საკითხთა კომიტეტის სხდომაზე, როგორც აღმოჩნდა ოპოზიციის წარმომადგენლები, რომლებიც ევროკომისიის ამ რეკომენდაციის შესრულების აუცილებლობაზე და მნიშვნელობაზე ხშირად საუბრობდნენ. დღეს უკვე აღარ მოსწონთ ის კანონპროექტი, რომელიც წარდგენილი არის პარლამენტში. ქართულმა ოცნებამ კი საკანონმდებლო ორგანოში დაარეგისტრირა პროექტი, რომელიც შინაარსობრივად სრულად და ზუსტად იზიარებს უკრაინულ მოდელს. ასევე დღეს ერთ-ერთი მთავარი კითხვა ოპოზიციის მხრიდან დაისვა, თუ რატომ ჩათვალა ევროკომისიამ, რომ უკრაინის და მოლდოვის მსგავსად საქართველოშიც აუცილებელი იყო მსგავსი კანონის მიღება. იცნობს თუ არა თქვენ ევროპარლამენტის რეზოლუციას, რომელიც ზუსტად იმ პერიოდში არის მიღებული, როდესაც 12 პუნქტიანი წინაპირობა მივიღეთ კანდიდატის სტატუსისთვის, და იცნობს თუ არა ევროპარლამენტის რეზოლუციაში ჩანაწერს იმის შესახებ, რომ საქართველოს, ციტირებ, ხავს ერთადერთი რუსი ოლიგარქი ივანიშვილი. ის თქვენი ცილისწამება, რომელიც აქ გააშხერეთ, რუსი ოლიგარქი არისო, აი მაგას თუ წაგვიკითხავთ, პატივს დაგვდებთ, საწერია. შეგიძლიათ წაგვიკითხოთ. გვითხარით. ხუნდგომარეობაში თქვენს ადგილას არ ვისურვებდით თავს, იმიტომ რომ როდესაც ვიღაცას ადამიანს ცილისწამებთ, რომ რუს ოლიგარქად არის მოხსენიებული პირი, ეს არის ცილისწამება. ეს მოგიხსენებათ და ყოფილი უფლებადამცველი ესეთ განცხადებას არ უნდა აკეთებდეს. ევროკავშირმა რო თქვა, თქვენს ქვეყანაში სახელმწიფო ინსტიტუტები სანამ არ გათავისუფლდება ოლიგარქიული გავლენისგან, კანდიდატის სტატუსს ვერ მიიღებთო, რატო ჩათვალა აუცილებლად ამ მოთხოვნის დაყენება დღის წესრიგში? ეს ევროკავშირმა გვითხრა? ევროკავშირმა გვითხრა, დიახ, რო დეოლიგარქიზაცია ნიშნავს სახელმწიფო ინსტიტუტების გათავისუფლებას ოლიგარქიული გავლენებისგან. ამ ოლიგარქიის ამ საკითხთან დაკავშირებით მიდგომა არის რეგიონულ კონტექსში დანახული. არა მხოლოდ საქართველოსთან მიმართებაში, არამედ ეს საკითხი დასმული როგორც ფენომენი, განსაკუთრებით პოსტსაბჭოთა ქვეყნებისთვის. კონკრეტული ინდივიდები არ იგულისხმება. ესე იგი, დასკვნა გამომდინარეობს და უნდა შევთანხმდეთ იმაზე, რომ აქ იგულისხმება რა კონკრეტული პირი, არამედ ზოგადად გამოწვევა, რომელიც შეიძლება დაუდგეს ქვეყანაში, ან შესაძლებელია მიჩნეულ იქნეს დღეს გამოწვევად. ამიტომ ჩვენ იმისთვის, რომ გავარკვიოთ, ვინ არის ამ ქვეყანაში ოლიგარქი, ვინ აკმაყოფილებს უკრაინული მოდელით კრიტერიუმებს და რა ღონისძიებები უნდა გაატაროს ამ კანონმა, ამისთვის უნდა შევიკრიბოთ და გელოდებით კომიტეტზე ოლიგარქთა რეესტრის შედგენის ფარგლებში. მართველი პარტიის წარმომადგენლების განცხადებით, მათი ოპონენტების მთავარი პრობლემა ახლა არის ის, რომ ამ კანონში არ ჩაიწერება კონკრეტული სახელი და გვარები, თუ ვინ ჩაითვლება ოლიგარქად. მართველი პარტიის წევრები აცხადებენ, რომ ეს არის სწორედ ახლა ოპოზიციის მთავარი პრობლემა, ვინაიდან მათ სურდათ, რომ კონკრეტული სახელი და გვარი ჩაწერილიყო კანონში. ამას ერთგვარ პოლიტიკურ ინტერესს უკავშირებენ მართო პარტიაში. პოლარიზაციის დასრულება ცადი არ უნდათ იმ პოლიტიკოსებს, ვინც საუბარში სიძულვილის ენას გამოიყენებს, და ცადია ერთ-ერთი ესეთი ტერმინი არის, ოდესაც ადამიანს უწოდებთ უსაფუძვლო და დაუმსახურებლად რუს, თან იმ ადამიანს, ვისაც ჩვენი ქვეყნის არა მხოლოდ ქველმოქმედება, არამედ 3 მილიარდ დოლარზე მეტი ინვესტიცია განხორციელებული ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაში, კულტურულ მემკვიდრეობაში, სოციალურ საფრთხოებაში. ევროპული სტანდარტი არ არის, რომ ერთ რომელიმე კონკრეტულ პირზე ან პერსონალიებზე ვიმუშაო, ჩვენ სტანდარტულად და სისტემურად უნდა მივუდგეთ ამ საკითხებს, და ეს არის მნიშვნელოვანი, რომ თქვა და გაუსვათ ხაზი, ვინაიდან პერსონალიებაზე დაყვანა მსგავსი საკითხების, ფიქრობ, რომ სულ მცირე უპასუხისგებლო დამოკიდებულება პროცესებისადმი, ასევე არანაირად არ მოდის თანხვედრაში ევროპულ სტანდარტთან. როდესაც რიგმა ოპოზიციურმა კოლეგებმა ძალიან მარტივად ამოიკითხეს, რომ სწორედ მათივე გუნდის წარმომადგენლებზე ძალიან, ასე ვთქვათ, პირდაპირ ჭრილში ვრცელდებოდა ის ნორმები, რომელიც ასახული არის უკრაინულ კანონში, რომელიც მიღებული არის, და ჩვენ ვიცით, რომ ეს კანონი მიღებული იქნა
europeli expertebis chartulobit. Შემდგომში აღმოჩნდა, რომ ის კანონი თურმე მიუსადაგებელი არის ჩვენი რეალობისთვის. Deoligarhizației șesahab canon proiecti uridiu comitetis xdomaze pirveli mosmanit uqe miqebuli ari saxla deputatebi uqe emzadebian rom sakitxdan dakavchirebit plenarus xdomaze imschelon. Madloba Kreti Zantaraya saobrobda deoligarhizațiis canonis irguliu arsebul ganxetkilebaze. Rusuli puli kartul politikashi saertashorso gamchiroloba romelits partiebis finansebis gamchiroloba sitxos rusul finansebs veramchnevs ert-erti opozitsiuri partiis lideris ojakhshi saubaria droas lider Elene Khoshtariaze romlis mama rusetis tsentraluri byudzhetidan memkvidreobit honorars igebs rusul puls suni arazdis arts Khoshtariaz politikuri mokavshireebistvis Zurab Girchi Jafaridze da Vashadze umtsrosi ambobend rom Elene Khoshtariaz endobian tumtsa ase ar fikrobs kartuli otsneba romelits oponentebs ormak standardebs sheadanashaulebs აქ პარტიაზე არ იყო საუბარი, აქ იყო მის ოჯახზე საუბარი, ხო პირად და მას ეს არ უარყვია და პარტიების დაფინანსება ცოტა სხვაა. ორგანიზაციის თავმჯდომარეს, რომელიც ქართულ პოლიტიკაში რუსული ფინანსების გავლენას იკვლევს ელენე ხოშტარიას ოჯახსა და რუსეთის ცენტრალურ ბიუჯეტს შორის, დადასტურებულ კავშირზე კითხვა არ აქვს. საერთაშორისო გამჭვირვალობის ხელმძღვანელი ფიქრობს, რომ პარტია დროაც ლიდერის საქმიანობას მისი მამის მიერ რუსეთიდან მიღებული 100,000-ობით რუბლი ვერ განსაზღვრავს. ეკა გიგაურის ამ განცხადებას დღეს მართველი გუნდის მწვავე კრიტიკა მოჰყვა. სახელისუფლებო გუნდში ამბობენ, რომ არასამთავრობო ორგანიზაციის მიდგომა ორმაგი სტანდარტის პირდაპირი მტკიცებულებაა. ოპოზიციის ამ ერთ-ერთ ყველაზე აქტიურ წარმომადგენელს რუსეთთან ერიცხება ხელფასი და რუსეთიდან იღებს დაფინანსებას, ამაზე არის ნული რეაქცია, არც კი შეიმჩნიეს და ამ დროს იქ სადაც რეალურად ასეთი საკითხები არ არსებობს, მტკიცებით ფორმაში ლაპარაკობენ, რომ თითქოს სადღაც რუსული დაფინანსება. ეს ორმაგი სტანდარტი. რა არის საკვლევი? თუ იკვლევე რუსულ ფულს, კეთილი უნდა ჯერ აი ამ დაკითხვის სკამზე უნდა დასვან ქალბატონი ხოშტარია და კითხონ, აბა, როგორ ფინანსდებოდა, როგორ მიაღწია მას? ეკა გიგაურის პოზიცია დღეს მისი ორგანიზაციის წევრებმაც გაიზიარეს. საერთაშორისო გამჭვირვალობაში ფიქრობენ, ოკუპანტი ქვეყნის ცენტრალური ბიუჯეტიდან პოლიტიკოსის ოჯახის მიერ მიღებული ჰონორარები მოკვლევას არ საჭიროებს. მესამე სექტორის წარმომადგენლები ხოშტარიას საქმიანობასთან ამ ფაქტის პირდაპირ კავშირს ვერ ხედავენ. მე როგორც ვიცი, ეს ეხებოდა მისი ოჯახის მიერ მიღებულ შემოსავლებს, გარკვეული ასე ვთქვათ ჰონორარებს, თვალწინები და პირდაპირი ბმა, როგორც ასეთი პარტიის საქმიანობასთან, არ ვიცი რამდენად არის. დროას ლიდერის რუსული კავშირები არც მის პოლიტიკურ პარტნიორებს აინტერესებს. დასმულმა შეკითხვამ საჭიროა თუ არა რუსული ფულის მიღების კუთხით ელენე ხოშტარიას პარტიის დაფინანსების წყაროებით შემოწმდეს ჯაფარიძე ვაშაძე ხუმრობის ხასიათზე დააყენა. ახლად შექმნილი სამეულის წევრებს ელენე ხოშტარიას სიტყვის ჯერათ. ჩვენ რუსები გვაფინანსებენ, კი. რუსეთიდან ვიღებ დაფინანსებას. იორგი სიდია იყო და მე და ელენე დავით ახმეთ, რომ საქართველოს არის პროგრესული ელექტორატი, რომელსაც პატრონი არ ყავს. სრული ნდობა ელენე ხოშტარიასთან მიმართებაში. ელენე ხოშტარია და ჩვენ ოპოზიციური პარტიები ყველა წარმოადგენთ აუდიტის სამსახურში ყოველ 6 თვეში ჩვენს ანგარის და ზედმიწევნით კაპი-კაპი გვაქვს ყველაფერი სწორად განსაზღვრული. ვაშაძე ჯაფარიძისგან განსხვავებით, დროას ლიდერის დასაჯერებლად მეტი დოკუმენტური მტკიცებულება შირდება გირჩში. ოპოზიციურ პარტიაში ფიქრობენ, რომ პოლიტიკური დაფინანსების ღიაობის მოთხოვნა შერჩევითი პრინციპით არ უნდა ხდებოდეს. თუ ერთ ადამიანს არ დანაშაულებთ, რომ ის რაღაც რუსეთთან ფინანსდება და არის ეჭირო შენს ფინანსდებებიდან, ზუსტად იგივე ნაირად უნდა მოიყურო თავის თავს. პარტიები, რომლებიც თავის დაფინანსების წყაროს მალავენ, სხვა პარტიების დაფინანსების წყაროს მსჯელობენ, მეგონა ცოტა უცნაური. ოპოზიციასა და არასამთავრობოების ნაწილს დღის ბოლოს საპარლამენტო უმრავლესობიდან უპასუხეს. კანონმდებლების აზრით, ოპონენტების მხრიდან ხოშტარიას მიმართ ლოიალურობა ორი მიზეზით აიხსნება. სამწუხაროდ წლები ამკვიდრებენ, რომ არ უნდაც დაინახონ ის დარღვევები და ის რუსული ფული, რაც ტრიალებს ქართულ ოპოზიციაში და ყოველთვის უნდათ რაღაცა მიზეზები ეძებონ ქართული ოცნების ირგვლივ. ამ ტრიუმვირატში ელენე ხოშტარიას შენარჩუნება ჭირდება, რომ ვინმე თუ გაუჩნდა განწყობა, რომ რუსეთიდან შეიძლება რაიმე დახმარება წამოვიდეს, ან რუსული ფაქტორი მნიშვნელოვანია მომავალი პოლიტიკისათვის. აი, ელენე ხოშტარიას რესურსიც იქ არსებობს. ინფორმაცია ელენე ხოშტარიას ოჯახში რუსეთის ფედერალური ბიუჯეტიდან განხორციელებულ ტრანზაქციებზე რამდენიმე თვის წინ გავრცელდა. პარტია დროას დამფუძნებელმა ფაქტი არ უარყო და მედიას საბანკო გადარიცხვების გასაჯაროებას დაპირდა.
Taurobat Lisbolos is a warnishna economic urz daselo de ba premier Magans Hadabam Taurobis Hudomas address Abu Dabishi Gang Zorabam de Gaketa. Stratus Ganolobashi, Sakatloshim Trianishida product is a team tele or imia 30% Daris Gazdilis, Tel Europa, Shuprat, Machonebeli, Ambopsida Glaribashuli, Romat's accent, it dressed tourism, rapid and bitardgen as its Gaketa. Sector then Mirabu Masham Sauma or Milliard Nahuari Dolari Shiadgina. Geopoliticuri gamozoevi da zabulu bisponze, ce nu inarciunef magali economicuri zdatskoi ganashi, tsratu izganulobashi, sakartveloshi aris, atim teli ori miate de economicuri zda. Es aris u precedento tels eurobashi. Exporti gaizarda ormoci procentit, da tsratveshi shiadgina zrdam odachumetim teli otri miate de procenti, da exporti na mihebun shemosaulebma otri miliardi americuri dolari shiadgina. Ასე უნდა გითხრათ, რომ ტურიზმის აღდგენა მიმდინარეობს რაფტემბებით. Წელს უკვე თუ ჩვენ შევადარდოთ 19 წელს 87.5% არის აღდგენილი ტურიზმი. Და აქედან მიღებულმა შემოსავლებმა შეადგინა 2.5 მილიარდი ამერიკული დოლარი. Ჩვენი მოუდინე არის, რომ ჩვენ შევინარჩუნებთ ასეთ მაღალ ეკონომიკურ ზრდას და ჩვენ წლის ბოლოს ველოდებით ორნიშნა ეკონომიკურ ზრდას. Ეს არის ჩვენი ამჟამინდელი პროგნოზი. Urznisa da vașlis, șemdek, mtaurubat, hilis, mokwani, subsidire, basit, care spirulet, abze programistis, 8 milioane lari, gamoi, opada, finansuri, dahmare, bas mireb, școala, ispermeri, romotas, hilis, sam, hektram, demitis, partobzi, acut gașinebuli, hektarze, huta silari. Biugetidan mirabuli tanhis da harjoa permereps, trilis, mosauleli sa șuale pe bișesadze na cezlebet. Matki visacim soplio bazar zemotrona di trili, sam hectar zemet partobzi actgașenebuli, sahem poșegavatien agro, credica da se schis va rva procent izda pinase bastava sops. Zura Bubilava, Lebia Trilis Barsulis, Mcine Mezarmia Bosom, Dasaulet Sakartolos, Trilis Etive Cultura, Rogorsk Ahechi Vazi, Trilis Subsidire Vishemdek Sahom Tiposum Hridan, Skavs Dahmarebas Tava da Celoda, Mezarmebi Amboberum Trilis Barsi, Severogorz Venaks, Gansak Utrebuli Movlak, Vela Sezon Zishirdeba, Shesabamisi Sham Kimikate Vishedzena Sak Mot Zviri Uchdebat, Haris Hiendak Argimus Aulis Arebas Amindits Kanapirobebs. Rahan gada tu da es misa salmi velia da. Ramdena da meti ikneba, dahmareba, mit meti ikneba, klehits boit kom, sul se mu batonu da, sakam ce pot sa adgleba alba, tfana ira dar cikneba e. Atma unda, cina ce lepsi zicom, hardacera, fermere vis magram, cels e am sahit, es program ahali, aris siahle, romelic, helse uscops, autsileblat, kili sectoris, ganuitareba. Trilis წარმოების ხელშეწყობის მიზნით სუბსიდირების პროგრამა ამოქმედდება. Პირველ ეტაპზე ბიუჯეტიდან 20 მილიონი ლარია გამოყოფილი. Ყველა ფიზიკური პირი, ვისაც საკუთრებაში აქვს 2-დან 3 ჰექტარამდე ტხილის ფართობი, 1 ჰექტარზე 500 ლარიან დახმარებას მიიღებს. 3 ჰექტარიდან ზემოთ ტხილის ფართობის მქონე ფერმერებისთვის გაიცემა შეღავათიანი აგროკრედიტი და სესხი 8%-ის ფარგლებში დაუფინანსდებათ. Სუბსიდირების ახალი პროგრამის ამოქმედების აუცილებლობაზე დღეს მთავრობის ხდომაზე პრემიერ ministrul Maisa Upra. Fermerebi, da, fizicul pirebis da vechmarut, maximal urat. Programa e toli sineps, tchilis pirul de țarmoebis, heșet hobas, tchilis mohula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 mohul
etapze gamoqut 20 milion dollars daxlobit, chuen maksimumat nu davekhmarot qela im adamians vin chartuli aris am sektorshi. Da gansequtuli samegreloshi, zalen beori adamiani ari chartuli am programashi, am sektorshi da jidebat maksimumun kardajera. Ise rogorc vekhmarobit rtvels urzni tsarmoebas da ase shemdeg.
Ra procedurebis gavla mouzevt pirebs rom subsidirebis programit isargeblon. Qvela municipalitetshi specialuri jgupi imushaobs, romlebits beneficiarebs amomtsurav informatsias miatsvdian. Pirvel rikshi mezarme mtkhilis baghis damadastureboli sabuti unda tsarmoadginos. Subsidirebis gatsemis shemtkhovashi saciro kulebi baradze daeritsxeba. Kulebis ganaghdeba Liberty Bankshi ikneba shesadzlebeli. Mezarmeebs dafinansebis shemtkhovashits igive procedurebis gavla mouzevs. Trilis baghis identifitsirebistvis fermerma unda mimartos shesabamisi rtsmunebulebis mier organizebul adgilebshi sadats moxte gantavstebian aseve chveni jgupis tsevrebi isini daekhmarebian sajaro registris eronul saagentos mier shemushavebul ortopoto gegmebze baghebis identifitsirebas im shemtkhovashi tu ver mokherxteba baghis identifitsireba rukaze movaxtent adgilze kasulas da adgilze davatvalierebt baghs Parosanes zinaamde gatarebuli ghonizebebis shemdeg tkhilis mosavali gaizarda. Eksportidan shemosulma tanxebma 115 milioni lari sheadgina. Soplis meurneobis ministris informatsiit garkvel periodshi mosavlianoba shemtsirda da sakhelmtsipo mezarmebis dakhmarebis autsiloblobad dainakha. Mishnovania ro chven khari dauchirot chvens fermerebs vins atsarmoebs tkhils rom mat momovatsels gazapuridan shezlon Da, să spun că canaforțele au pălăis, s-a cerut o nizie baronului, haris criani, mosaulis, mi s-a rebat aris auzilebeli. Afina gaudinare, taurul bizgadat spădelebit, ceven, dauech mare bit sector. Tchilis armoibis, halșet obis, miznit, subsidirebis, programa Moma Valik, Veridan Amokmeteba. Ასეთი იყო დღევანდელი დღე 31 ოქტომბერი და კურიერი 9 საათს. Დარჩით რუსთავი ორზე რამდენიმე წუთში გადაცემა ოჯახობანა დაიწყება. Კურიერის ოჯახი კი დღეს ამის ასრულებს მუშაობას და ჩვენ ყველამდე გებშტობებით ნახვამდის. ნახვამდის.